ცხოვრება მოტეხილობის გარეშე ამ სახელწოდებით ოსტეოპოროზის დღესთან დაკავშირებით სამეცნიერო კონფერენცია გაიმართა. ღონისძიებაში რომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის მოადგილე ნინო ბერძულმა გახსნა. სამეცნიერო კონფერენცია ენდოკრინოლოგიის ეროვნული ინსტიტუტისა და ძვლოვანი სისტემის მეტაბოლურ დარღვევათა საქართველოს ასოციაციის მიერ ოსტეოპოროზის საერთაშორისო ფონდის ეგიდით ჩატარდა. კამპანიის მიზანია გლობალური და ადგილობრივი ძალისხმევის კოორდინაციით ძვალსახსროვანი სისტემის დაავადებები მსოფლიო ჯანდაცვის პრიორიტეტულ მიმართულებად აქცევას. რისკის ფაქტორები, რომელიც ახასიათებს ოსტეოპოროზს, არის საერთო იმ რისკის ფაქტორებთან, რომელიც ახასიათებს ასევე ძირითად არაგადამდებ დაავადებებს. ამდენად უფრო მეტი ცნობიერება იმ რისკის ფაქტორების შესახებ, რომელიც იწვევენ ოსტეოპოროზს, ადრეული გამოვლენა და დროული დიაგნოსტიკა არის ძალიან მნიშვნელოვანი. გლობალური კამპანიის მიზანი გახლავთ, რომ გააზარდოს მთელ მსოფლიოში ინფორმირებულობა ოსტეოპოროზის პრევენციაზე, მკურნალობაზე.